მოსახლეობა ქალაქის ცენტრალურ ნაწილში დაგეგმილ მშენებლობას აპროტესტებს და დახმარებას ითხოვს. შარტავას 19 ნომერი ბინის მაცხოვრებლების თქმით, კომერციული ობიექტის მშენებლობა კორპუსის წინ მდებარე ტროტუარზე იწყება, რაც მათი თქმით ყოველთვის დაუშვებელია. აქციაზე დღეს საპატრულო პოლიციის გამოძახებაც გახდა საჭირო. დეტალები სოფო ცერცვაძის სიუჟეტში. 92% არის წინამდეგი. შარტავას 19 ნომერი ბინის მაცხოვრებლები კორპუსის წინ კომერციული ობიექტის მშენებლობას აპროტესტებენ. ადგილობრივების განცხადებით მშენებლობა ფეხით სავალ ნაწილზე იწყება. მოსახლეობა ქალაქის მერს მშენებლობის ნებართვის გაუქმებისკენ მოუწოდებს და წინასაარჩევნო დანაპირებს ახსენებს. აი ამას მერი რომ მოვიდა გითხრა, ამას ავიღებ, იქ სალაპარაკოა იმას ავიღებ და კოდაზეც კი გითხრა, აი იმ კოდაზეც კი ავიღებ, რა უნდა იქ რომ არიო და ამაზე ხო ზედმეტი იყო ლაპარაკი, ახლა პირიქით თვითონ მერს მოუწერია ხელი. ვაპროტესტებ რომ არ გაკეთდეს ეს მიშენება 228 კვადრატი კუთხურად იქიდან და აქედანაც ვერაფრის ვერ ვაგებინებთ. მაგას აქვს ყალბის საბუთები, ყალბის საბუთების საფუძველზე ააშენა ააგო ეს ყველაფერი და ეხლა ჩვენ 9 ჯერ შევედით მერთანაც ყველგან და ვერაფერს ვეღარ ხვდებით. სახლიდან რომ გამოვიდეთ ბაში გამოვატარო მაგის უფლება არ აქვს. გვიშველეთ რამე რომ ეს მიწა შევინარჩუნოთ. მე კოოპერატიული ბინა არის ჯერ ერთი ეგიც ოდეთ. ყველა კვადრატურში ფული მაგ გადახდილი. ახლაც მაქვითრები შენახული თუკინა გაჩვენებთ. ეს მიწა აქამდე ჩვენ ნაყიდი გვაქვს. ლიამ ახლა იყიდა ეს ბინა აქამდე თუ არა მაგისი კი არისო. კომერციული ობიექტის მშენებლობისთვის წინამოსამზადებელი სამუშაოები ქალაქის ცენტრალურ ქუჩაზე დღესდილიდან საპროტესტო აქციის პარალელურად დაიწყო. იმის გამო, რომ სამუშაოების წარმოებაში მუშებს ხელი არ შეშლოდათ, მიწის მესაკუთრემ საპატრულო პოლიცია გამოიძახა. თავად მიწის მფლობელი ლიანა შუბითიძე კი საპროტესტო აქციას თვალყურს მანქანიდან ადევნებდა. არსებულ საკითხთან დაკავშირებით შუბითიძემ ქრონიკასთან კომენტარის გაკეთება არისურვა. მოგვიანებით განმარტება მისმა ადვოკატმა გააკეთა და აღნიშნა, რომ მშენებლობის დასა წებად მათ კანონიერი უფლება აქვთ. ყველგან ჩვენ სასარგებლოდ გამოვიდა გადაწყვეტილება ძალაში დარჩა მერიის მიერ გაცემული სამართლებრივი აქტები მშენებლობის ფაქტთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც ახლა რაღაცნაირად ფიქრობენ, რომ ესეთი მექანიზმები ხელი შეუშალონ და ხელი ააღებინონ მესაკუთრეს ამის კანონიერი უფლებების დასაცავად. ობიექტის მშენებლობაზე ნებართვა რუსთავის მერიამ თავდაპირველად 2013 წლის ივნისის თვეში გასცა. 2013 წლიდან დღემდე ნებართვის გაუქმების თხოვნით კორპუსის ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობამ ქალაქის მერიას არაერთხელ მიმართა. საქმეზე დავამ სასამართლოში გადაინაცვლა. პროცესი 2 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა, რის გამოც ახალი ნებართვის აღება გახდა საჭირო. რუსთავის მერიის საბოლოო გადაწყვეტილება მშენებლობის დაწყებასთან დაკავშირებით ამა წლის 21 სექტემბრით თარიღდება. როგორც ნინო კოლავა აცხადებს, ქალაქის მერის დავით ჯიქიას მიერ მიღებული გადაწყვეტილება სასამართლო მტკიცებულებებს დაეფუძნა. 2015 წლის 21 სექტემბერს საბოლოო გადაწყვეტილება იქნა მიღებული ადმინისტრაციული წარმოების ფარგლებში. როგორც ამხანაგობის ასევე ფიზიკური პირის მიერ იქნა შემოტანილი ჩვენს მიერ გაცემული ნებართვის გაუქმების თაობაზე. გადაწყვეტილება დაეფუძნა ძირითადად სასამართლო მტკიცებულებებს, საქმეში დადგენილ ცნობილ ფაქტობრივ გარემოებებს. ამ ეტაპზე გადაწყვეტილება იქნა ყველაზე მართებული და მიზანშეწონილად რომ მიღებულიყო. გაგრძელდება თუ არა საპროტესტო აქციები ქალაქის ცენტრალურ ქუჩაზე მშენებლობის შეჩერების მოთხოვნით ჯერჯერობით უცნობია. მოსახლეობა ახალი სარჩელის მომზადებას აპირებს.